პოლის რა შედეგებია, არც როგორც ხვდებით, ახლა მე როგორც გავიგე, როცა კიბეზე ჩამოდიოდი, მაშინ დაიწყო ეგზიტ პოლის განუცხადება. იცით რა, ალბათ არალოგიკურიც კი იქნებოდა, მე ვამბობ უკვე ბევრი წელია და ეს არაერთგზის დამტკიცდა, რომ საქართველოში სოციოლოგია არ მუშაობს. მე ძალიან ბევრჯერ ვთქვი და უმეტეს შემთხვევაში ჩემი პოზიცია ჩანდა უკვე რამდენიმე პერიოდის თვის, რამდენიმე წლის შემდეგ, რომ ეს იყო სწორი, რომ ეგზიტ პოლები და ასევე ესე ვთქვათ კვლევები, ეს არის საზოგადოებრივი აზრით მანიპულირების ძალიან კარგი შესაძლებლობა. ამიტომ მე სიმართლე გითხრათ, არც მაინტერესებს რა შედეგები იქნება ეგზიტ პოლებით განუცხადებული. მე ვიცი ადგილებზე მდგომარეობა, მე ვიცი მოსახლეობის განწყობა, მე ვიცი რა შედეგებს მივიღებ დაახლოებით, რა თქმა უნდა, ხომ ამ წუთში ზუსტად არ შემიძლია გითხრათ, მაგრამ დაახლოებით მე შემიძლია გითხრათ, რა შედეგები იქნება პარალელური დათვლის შედეგად. თქვენ შეგიძლიათ, ასე ვთქვათ, სისტემატურად მიიღოთ ეს ინფორმაცია ჩვენი პარალელური დათვლის ცენტრის მიერ. ჩვენ ვაპირებთ ხმების დაცვას, მე გითხარით, რომ ჩვენ გვაქვს ათასობით არა, მაგრამ 1000-ზე მეტი საჩივარი დაწერილი. მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველა ჩვენს მომხრეს, რომ არავითარ შემთხვევაში, ეხლა არის ყველაზე რთული პერიოდი, როდესაც უბნებზე შეიძლება მოხდეს, ასე ვთქვათ, ბიულეტენების ჩაყრა, გადასწორებაც, ასე ვთქვათ, დათვლის დროს დაყალბებები, უქმების გადასწორება, მაშინ როდესაც კომისიებში არიან ნაციონალური მოძრაობის და უცნობის წარმომადგენლები, ჩვენ ყავს მხოლოდ დამკვირვებლები, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი დამკვირვებლები იქნებიან ძალიან, ასე ვთქვათ, ეფექტურები. იცოდე ყველაფერი ექსკლუზიურად.